გელდობ არტალა. ვინც ხორცებში ერკვევით და პირის გემო გაქვთ, არტალა სულ სხვა თემაა რა. ჰა? რა მოვერდე? თხილად იყავი, რამე იაღლიში არ გაიკორო. სარკესავით კი. აი. ამას ეხლა ჩავტვირთავ შიგნით. და რამოდენიმე რახან ბევრი ძვალი იყო, რბილი ხორცით დავამატებინეთ ყასაბს. აი ეს. ამაში მოიხარშება, ეხლა ავღანურ ქვაბზე ვილაპარაკოთ, მოდით ერთი ორი სიტყვით რა, აი ჩავალაგე. ეს გამოვა იმ ავღანურ ქვაბს ზემოდან აი ეს ეფარება, აი ეგეთი რაღაცა და მერე ამითი იკეტება. ნუ ნახავთ რა, არა, ჯერ არ ვაწყობ. წნევის ქვეშ ხდება ყველაფერი, ეს რო ადუღდება, აი ეს იწევა ზემოთ და აქედან ორთქლი გამოდის. მოკლედ, აი ეს არის ორი ცალი კლაპანი, რომელიც იცავს ესო არაფეთქეს და ვთქვათ რაღაცა მოხდა და გაიჭედა. აი ეს არის ფეთქებადი კლაპანი, ანუ თუ ქვაბის აფეთქების წინაშე დადგა რაღაცა, პირველი ამას ამოგლიჯავს და გაისრობს და ორთქლი მაინც გამოვა. თვითონ ქვაბი აი რამხელაა, თვითონ ეს აჩვენე დიამეტრი კედლების. ამას ვერაფერს ვერ უზამს რა. ეხლა უყურეთ. ხორცი ჩავყარე, არტალას არც ღვინო უნდა, არც ლუდი არ უნდა და შიგ დაფნის ფოთოლი ჩავაგდე, მეტი არ მინდა, აი ამდენი. ბატონო და ეხლა ნახე. წავიღოთ ეს ქოხში. მოიცა?